ეს გადაცემა live კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. Radio Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ეს არის live კომენტარი, მე ვარ გიორგი გასვიანი. დიდი მადლობა ყველას, ვინც შემოგვიერთდა FM 92.3-ზე და ასევე ნელ-ნელა მაყურებლებით გვიერთდებიან Facebook Live-ის მეშვეობით, New Post-სა და Radio Georgian Times-ის Facebook გვერდზე. მეგობრებო, მინდა მოგილოცოთ 2022 წელი რადიოდან პირველად, იმიტომ რომ ეს იგი ახალ წელს პირველად ვარ ეთერში და 22 წლის პირველი გადაცემა გახლავთ ეს. Ну, რა თქმა უნდა, ახალი წელი დადგა, მაგრამ პრინციპში დიდად არაფერი არ შეცვლილა, არც მსოფლიოში და არც ჩვენს ქვეყანაში, თუ გარდა იმისა, რომ მოიმატა, ვთქვათ, იგივე ომიკრონის დადებითმა შემთხვევებმა, როგორც ამბობენ, უკვე 60%-ია დედაქალაქში. Ну, ყოველ შემთხვევაში, პოლიტიკურ ველზე ალბათ მე ვფიქრობ წელს ესე დავიწყებ პოლიტიკური კომენტარებით. შევარჩიე არაჩვეულებრივი სტუმარი, ბატონი ვახო მეგრელიშვილი, გირჩის ერთ-ერთი სახე და ლიდერი. მოგესალმებით, ბატონო ვახო, და მადლობა, რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. გილოცავთ ახალ წელს, შობას ყველაფერს, გასულს გილოცავთ და წარმატებულ წელს გისურვებთ თქვენს და თქვენს მაყურებლებს. დიდი მადლობა. გადაცემის მეორე ბლოკში გვყავს ბატონი გიორგი ფხაკაძე, რომელიც აი ომიკრონის ბოლო სიახლეების შესახებ რაღაცა ინფორმაციას მოგვაწვდის. Ну, რო გავარჩიოთ ტყუილი და მართალი, თუმცა საინტერესოა თქვენ როგორ დამოკიდებულება გაქვთ თვითონ COVID ვირუსთან დაკავშირებით, აი ახლა მითუმეტეს აი ახალი შტამების პერიოდში, მინდა რომ ამაზეც გააკეთოთ კომენტარი. ვიცი რომ რაღაც ევროპის გადაწყვეტილებას არ იწონებთ, როგორც ვიცი, ოღონდ არ ვიცი ხა რამდენად სწორად მაქვს ეს ინფორმაცია. რაც გულისხმობთ? ის იმას, რომ მაგალითად რაღაცა აპირებენ, რომ მოხსნან ეს COVID პასპორტები, თუ არ ვცდები. მე მოკლედ არ ვიცი, მე შემიძლია გითხრათ ჩვენი პოზიცია, იმიტომ რომ ასეთი ის არ კომენტარი არასდროს არ გამიკეთებია ვიღაცასთან შედარებით. ზოგადად ჩვენ გონია, რომ ბუნებრივია, ხა COVID-ი რაღაცა სიახლეა კაცობრიობის ისტორიაში, ხა პირველად ხდება, რომ ესეთი მსოფლიო პანდემია გვაქვს და მთელი სამყარო არის ამას ჩართული, მაგრამ ჩვენი აზრით მთავარი პრობლემა იმ არის, გომარეობს, რომ ჩვენი რეაქციით ამ ვირუსზე უფრო მეც ვაშავებთ, ვიდრე თავად ამ ვირუსს შეუძლია დაგვიშავოს. ანუ ჩვენ ვინ ზოგადად? ჩვენ ადამიანები, საზოგადოებები, რომელიც შემდგომში ფაქტობრივად მთავრობას ვაძლევთ განუსაზღვრელ ძალაუფლებას, თითქოს იმისთვის, რომ მან საშიშროებისგან, ანუ ვირუსისგან დაგვიცვას. და ამ დროს არ ფიქრობთ იმაზე, რომ ვირუსისგან დაცვა ფაქტიურად შეუძლებელია, მთავრობას არ შეუძლია ამის გაკეთება და ის შეზღუდვები, რომელსაც ის გვიწესებს, კიდევ უფრო ამძიმებს ჩვენ მდგომარეობას, ანუ კონკრეტულად ვიძახი უფრო კონკრეტულად საქართველოს მთავრობას გულისხმობთ. ყველას, ზოგადად ყველა მთავრობას გულისხმობ, სადაც იმ განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც აი მაგალითად აი ერთი და იგივე შეზღუდვა მდიდარი ქვეყნისთვის და საქართველოსნაირი ქვეყნისთვის, გიორგი, ერთნაირად მძიმე არ არის. მაგალითად, სადაც 15 ჯერ რომ მდიდარია საზოგადოება, მას აქვს თავისი თავს მიცეს ფუფუნება, იმის საშუალება, რომ ეს ფუფუნება მიცეს თავის თავს და ფეხი ფეხზე გადაიდოს და რაღაცა პერიოდი ასე ვთქვათ, დაელოდოს, ხო? ანუ თუნდაც ცდებოდეს. მაგრამ როდესაც საქართველოსნაირ ქვეყანაზე ვლაპარაკობთ, ღარიბ ქვეყანაზე, ასეთი ლოკდაუნები, რომელიც გამოგაცხადეთ და ეხლა კიდე უამრავი რაღაც, ხო იცით, ახლა ეკონომიკა რამდენად დაზარალდა, რამდენი ვალი ავიღეთ ამ პერიოდის განმავლობაში. აი წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ სულ ამას ვიძახი ხოლმე, ჩვენ ქართველები 10-15 წლით ნაკლებს ცხოვრობთ ვიდრე ევროპელები. ანუ ვიდრე რაღაცა მდიდარი ქვეყნის ისინი. ეს ჩვენ სანამ გადაცემა დაიწყებო და ავლობარში ჩამოინგრა სახლის მესამე სართული. ეს ისე შემთხვევით წავაწყდა. ხო, ისე ღარიბი ქვეყანა ვართ, ხო, და მაგას ვიძახი, რომ შესაძლოა ჩვენ ამაზე ამდენით ნაკლებს ცხოვრობთ, ხო, ჩვენ ეს უნდა გვაღელვებდეს. მარტო ომიკრონი და COVID-ი ხო არ კლავს ადამიანს. ჩვენ ის უნდა გვაღელვებდეს, რაც ადამიანს კლავს. და ჩვენ ტოტალურად უფრო ნაკლებს ცოცხლობდით ისედაც COVID-ის გარეშე, ვიდრე ის ხალხი, ვისაც უბაძავთ. ფაქტ შორის მე თქვენი ყოფილი თანაგუნდელი და აწუკე გირჩი თავისუფლება, ხო? მეტი თავისუფლების ლიდერია, ხო? ხო, ზურა. მე ადრე მქონდა საუბარი და არაჩვეულებრივად ჩამოაყალიბა, ნუ ეს თქვენი ეტყობა ერთობლივი ნაზრევი იყო, ასე მგონია. ეს გულის, ხო? სიკვდილიანობა ქვეყანაში. რა იწვევს სიკვდილიანობა საქართველოსში მაგალითად და იგივე ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში? დაწყებული ესე იგი ავარიის ავტოსაგზაო შემთხვევებიდან
ჯამთელობის დაზღვევის არ ქონის გამო, ამის გამო, უსაფრთხოების არ ქონის გამო, მოკლედ იმდენი იმხელა მსხვერპლია, რაც უნდა იყოს, აღვიცი, აჯერა. ყველაზე მეტად ჩვენ უნდა გვეშინოდეს სიღარიბის. კოვიდის კი არ უნდა გვეშინოდეს, ჩვენ უნდა გვეშინოდეს ჩვენი საკუთარი სიღარიბის. ანუ ეს არის ჩვენი სიკვდილის მთავარი მიზეზი. Да, ара ковиди. Да, акидан გამოდის. Მაგრამ ახლა ковидია პრიორიტეტული სიხარული 30 წელი, სადაც პრიორიტეტულია. მაგაშია საქმე რომ ნახე. საბჭოთა კავშირიდან გამოვედი, სულ სიღარიბაზე გვაქვს საუბარი, ხო? მაგაშია საქმე რომ ის ღონისძიებები, რომლებიც თვითონ ковиდის საწინააღმდეგოთ არის წარმოდგენილი, ხო გახსოვს აი მაგალითად, აი ქუჩებს რო რეცხავდით, შენ გჯერა რომ საღიაზრის დონეზე ქუჩების მოარიცხვა შეიძლება რამე და აი რამე წვლილი შეიტანა. არა, ეგ უკვე ყველა მიცის, რომ ეს ხო ყველა მიცის. რეალურად იყო ასე. აი პირბადე რო გეკეთა ახლა. ეხლა პირბადე რო გეკეთა. აი რამოდენიმე დღის წინ მაგალითად აი ამერიკის CDC გამოაცხადა რომ არანაირი შინაარს პირბადის ანუ დაცვით თვალსაზრის და გააჩნია. რამდენი ხნის მერე გამოაცხადეს უკაცრავად. ხო, ცოტა ხნის წინ გამოაცხადა. ნუ რატო? ნუ ამდენი წელი აბა სიცრუეში ვარ ხო? არა, ეს ხო სისულელი აი მაგალითად მე მიუხედავად იმისა რომ მე ვარ განათლებით ექიმი ხო და მახსოვს ვირუსებს რო სწავლობთ. თუნდაც სკოლაში, თუნდაც უნივერსიტეტში. რამე მაგალითების ექიმი ხარ ეს? ნუ რამშობა ქირურგი ვარ, მაგრამ. ქირურგი ხარ? ხო, კი, მაგრამ ანუ სიტყვაზე ვირუსი რა არის? თავისი სახელი და სახელება ნიშნავს იმას, რომ ის გადის ფილტრში. ხდები, ანუ თავისი წყარო ინფორმაცია იმისი არის, რომ ფილტრში გადის. ანუ ფაქტობრივად შეუძლებელია, რომ ჩვენ სინამდვილეში ვირუსისგან გვიცავდეს პირბადე. ანუ ძალიან ბევრი ესეთი კლიშეებია გავრცელებული და პლუს მე ეს აცრები, ხო? ანუ აცრებთან და მიმართებაში როგორი პოლიტიკა აქვს სახელმწიფოს, რომ ფაქტიურად ადამიანებს ნასლად იმის, რომ აჯერებდეს, რომ ეს არის მათი გადარჩენის შესაძლებლობა, მწვანე პასპორტები შემოვიტანეთ და განსხვავებული უფლებები დაუწესთ. ანუ ადამიანებს ფაქტობრივად ვაიძულებთ, უფლებრივად გავყავით იმის მიხედვით, ვინ აიცრანო, ვინ დაგვიჯერა და ვინ არ აიცრანო, ვინ არ დაგვიჯერა. და ეს ჩემი აზრით არის საზოგადოებაში ისეთი ხინჯი შეტანილი სახელმწიფოს, რომ შენ კატეგორია, ანუ ფაქტობრივად სეგრეგაციას ვაკეთებ და შენი საზოგადოების იმის მიხედვით და თუ რა აქვს გაკეთებული ვარ, ეს ნაწილს რაღაც ათს რა გაკეთებული, მეორე ნაწილს არა აქვს ხო გაკეთებული და უფლებრივად ეს ამ ადამიანებს ერთმანეთისგან ეხა განარჩევს. ეს ხო ჩემი ანუ მაგათ სამოქალაქო პოლიტიკური თვალსაზრისით ეს უფრო დიდი პრობლემა მგონია, ვიდრე თქვათ ვირუსი. და ნუ არ ვიცი, ჩვენ ხო ხა კოვიდზე არა ვართ, მაგრამ ან კოვიდი ერთ-ერთი გამოხატულება იმის, რომ ჩვენ საზოგადოებაში არ ვლაპარაკობთ, აი ბევრს არ ვლაპარაკობთ. შინაარსობრივად, აი მარტო ან ადამიანებს ვაშინებთ, ან რაღაცას ჭკუას ვარიგებთ, რო ასე მოიქეცი, მაგრამ კითხვებს, რომლებიც ამ ადამიანებს აწუხებთ, არ უპასუხობთ. არა თუ არ უპასუხობთ, მედია ბლოკავს კიდეს, არა მარტო საქართველოს, ანუ მთელ სოფლიოშია. მოდით, მაშინ ზუსტად პირდაპირ მითხარით, ანუ ვინ არ პასუხობს ამ კითხვებს და მედია ბლოკავს, ალბათ Facebook-ი იგულისხმება და ძირთად მედია საშუალებები. YouTube-ი მედია საშუალებები სოფლიოში, რომელიც მაგალითად ანუ რას ბლოკავენ? აი ჩემს წინა გადაცემაში ხალხსა უმრად იყო მიხელ ცაგარელი. და ჩვენ ვისაუბრეთ ახლა მე სხვა შორის ასტროლოგიაში ვერკვევი კარგად და უბრალოდ მინდოდა რომ პოლიტიკური პროგნოზი გაეკეთებინა. მე არ შემიძლია ასტროლოგიას არ ვენდობი. არა, მე არ გახვევთ ერთი წამი ამბავს გიყვებით, ნუ მე ხვეწებით. თქვენი ხართ. არა, უბრალოდ ასტროლოგები არ გადავა. ზოდიაკოთი, ვინ ხართ? მიწის ნი. მა როგორ არიცით და როდის ხართ? თევზი თუ არც. როდის ხართ აბადებ? 28 თებერვალს. ხო, თევზები ყოფ ხართ? არა, რანაირ შეიძლება რაღაცა მისტიკის არ გჯეროდეთ, მაგას ვერ დავიჯერებ თუ თევზები ხართ. მე ქრისტიანი ვარ, მე ხეხოწები, ეგ ცოდვა. ხო, დვაა. ხო და რელიგიურად ხო? არა, ეგ ცოდვა, გიორგი. რა არის ცოდვა? აი, მაგ რაღაცები რო გჯერა. აი, ეგ თემა, ეხა მართლა გავშლიდი ამ თემას. საინტერესოდ, მაგრამ უბრალოდ რას გიყვებით? ასტროლოგიაში კარგად ვერ ყვები და დავიწყეთ საუბარი და შევამჩნიე საუბარში, რომ ეს კაცი არ იყო აცრილი. და მკითხე ბატონო მიხეილ, თქვენ აცრილი არ ბრძანდებით მეთქი და არავით არი აცრაო მითხრა და შემდეგ ისე განავრცო ეს თემა რომ მითხრა რომ ეხა მე რაღაცას რომ მოგიყვე შენ ყველაფერი რო თქვა რასაც ფიქრობო დაგიბლოკავენ ამ გადაცემას. ნუ ხა რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით წესები, ანუ არ უნდა შეიცავდეს გადაცემა ისეთი ტიპის ინფორმაციას, რომელიც საზიანოა თუნდაც პუბლიკისტვის, რომელიც შეიძლება დაიჯეროს, თქვა და შეიძლება არ იყოს ეს ინფორმაცია გადამოწმებული და სწორი. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება მისი ასე უბრალოდ ეთერში გაშვების. ამის გამო შესაძლოა Facebook-მა მიიღოს გადაწყვეტა, რომ დაბლოკოს. სხვათა შორის, რამდენიმე წინადადება, რაც თქვა ბატონმა მიხეილმა, შემდეგ ბევრი ნახვა ქონდა ამ ყველაფერს და მოხდა მისი დაბლოკვა Facebook-ის მიერ.
იმიტომ რომ მან თქვა რომ ეს არის შეთქმულების თეორიაზე საუბრა, ისაუბრა იმაზე რომ არავით არის კოვიდი, რომ მხოლოდ იმუნური სისტემა ადამიანის და დილას ადრე თუ იღვიძებს და კარგი აურა აქვს და კარგად ცხოვრობს და ჯანმრთელია და ბოროტი არ არის, მას შეუძლია კორონა კი არა ვერაფერი ვერ მოერევა. აი ეს შეიძლება, ეს შეიძლება მეც სახარებაში მაგაზე უკეთესად წერია ბევრი რამე. შეიძლება ეს შეიძლება მეც სასაცილოდ მეჩნობა შეიძლება თქვენ გადაცემის ფორმატში მოსულ ამას ლაპარაკი ალბათ. მაგრამ ჩემი აზრით არ შეიძლება რომ ვინმე მეკ დაბლოკოს. ანუ მე ხო შემიძლია ნებისმიერი სიგიჟე ვილაპარაკო. ეს ხო ჩემი სიტყვის თავის უფლება. კი, ნამდვილად, მაგრამ აი მაგას საქმე ეხებოდა კონკრეტულად COVID-19. Ну, რასაც არ უნდა ეხებოდეს, წარმოიდგინეთ, აი მე აი ზუსტად მასეთი დამოკიდებულების გამო არიცრება ხალხი. აი როდესაც ხედავენ, რომ ანუ ესეთი ხელოვნური ვითომ სიმართლის დაცვის მცდელობაა, რომ ვიღაც ადამიანებს არ ალაპარაკებენ, ხო? ეს ხო იდეაში ბევრად ამცირებს ნდობას, როდესაც შენ ადამიანს თავაზობ დახმარებას. აი შენ თუ ესე ექცევი ადამიანს, პატივს არცემ მათ. საგარელძით და რაღაცა იმად რა ქვია, ასტროლოგიით ელაპარაკები. ისინი ხო არასოდეს შენ სერიოზულად არ შემოხედავს. ნიშნავს ხო, საგარელს მე პატივს ცემ ძალიან თავის პროფესიაში. ძალიან სერიოზული კაცია, უბრალოდ საზოგადოებრივ დისკუსიას, რომელიც მიდის, მაგალითად, აი მაგასზე ადამიანებს ნაკლები რეაქცია ექნება საგარელი რა სიტყვის, მაგრამ როდესაც დაბლოკავენ, აი საგარელს ფიქრობთ რომ საგარელს გავლენა არა აქვს საზოგადოებაზე? Ну, гачния ра категорииз საზოგადოებაზე. Ра категорииз ამ. Ну, ვიცი ადამიანებს ვისაც ჯერად სიტყვაზე ჯადოსი? Ну, ვისაც ჯერად ჯადოსი ისინი ადამიანები არიან, მოქალაქეები და ანუ არა, აქვთ უფლება რომ ჯადოსი ჯეროდეთ? აქვთ ყველა ფო და მეც მაგას მოვთქვით, ბილგი რატო არ მისმენთ? მე ხო ვიძახი რომ საქართველოს პოლიტიკაში რატო არის ეს დამკვიდრებული, რომ საზოგადოებაზე საუბრისას ამ ბოლო დროს ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ხო თქვენ არ გულისხმობთ, მაგრამ შევატყვე რომ საზოგადოებაზე საუბრისას ესე იგი ნაწილი ადანაშაულებს საზოგადოებას, რომელმაც სისხლიანი 9 წლის ბრჭყალებში ავტორები უნდათ ისევ რომ მოიყვანონ ხელისუფლებაში და ნაწილი ადანაშაულებს მეორე მხარეს 2012 წელს რო ხმამიეცით იმათ, აი მანდ ხართ თქვენ დამნაშავეები და ანუ დადანაშაულება საზოგადოების და საბოლოო ჯამში რაღაცა დაყვედრებითი ტონი პოლიტიკოსებისგან, რომლებაც მართლა 30 წლის მანძილზე ამ ქვეყანაში აი როგორ ვთქვა 50-50-ზე მაინც იყოს ჩემი გადასახედიდან, ესე 50-50-ზე არ არის თქვა კარგი და ცუდი საქმეები, ანუ ძირითადად ჩვენი ენერგეტიკული ველი, ინფორმაციული ველი და ყველა მთელი სფერო რაც არის ნეგატივით არის დატვირთული და ყველგან საუბრობთ რომ ჩვენ ყოველთვის გვიჭირს და ვართ ძალიან ცუდად. აი ეს პოლიტიკოსები, რომლებიც ხან არ შედიან პარლამენტში, ხან შედიან პარლამენტში და ხან ახლა გამოკითხვებს ატარებს ზოგიერთი პოლიტიკოსი რომ შევიდე თუ არა პარლამენტში, კი ან არა დამიწერეთო და მოკლედ დიდი ამბები და ამ პოლიტიკურ ცირკს ასე ვთქვათ აყურებენებენ მაყურებელს, შემდეგ რთხოვენ რომ ხმა მისცენ. და ამ ბოლო დროს ძალიან აკრიტიკებენ საზოგადოებას, რომელიც ახლა თქვენ ახსენეთ რომ არ ვიცი რა კატეგორია უსმენს საგარელსო და თქვენ შეიძლება არ გაინტერესებთ ასტროლოგია, მაგრამ ვიღაცას აინტერესებს იგივე ასტროლოგია. ხო, მაგრამ უყურე გიორგი, თქვენ მე არ მომისმინე. არა, არა. ხო, დემაგოგიურად დაგისვით ცოტა შეკითხვა, ხო? რატო იცი? იმიტომ რომ მე ვამტკიცებდი რომ ვინც არ უნდა უსმენდეს, მომისმინე ახლა. გისმენთ. კარგი, თოლებს შევხოდე. ვინც არ უნდა უსმენდეს? არა, სინიკური დამოკიდებულება და ბიგძენი და ამიტომ თავისუფლება მივეცი რომ ეს მე თქვა ზოგადად. მე ვინდა რომ გამარტივება გავაკეთო. კი ბატონო, გისმენთ. ყურადღებით მომისმინეთ. მე ვთქვი რომ ვინც არ უნდა უსმენდეს მეთქი საგარელს მეთქი. მისთვის სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის უფლება არავის არ აქვს მეთქი. ეს მათ შორის Facebook-ს. მათ შორის Facebook-ს და საერთოდ არავის და რომ უზღუდავენ მეთქი საგარელს მეთქი. ეგ აქცევს მეთქი პრობლემად მეთქი ამ ანუ იმ აზრებს რომელსაც ბატონი საგარელი გამოთქვა და რომელსაც შეიძლება მე არ მჯერა. ანუ მე მინდა რომ ის აზრები რომელსაც მე არ მჯერა საჯაროდ ისმოდეს რომ მე მასზე მომისმინეთ ერთი. მაგრამ მე დაგესვით შეკითხვა ის ადამიანები ვისაც მას აქვს გავლენა. შეიძლება თუ არა მოახდინოს. ეს ბოდიში დამასრულებინეთ. ნეგატიური რეაგირება. თქვენი რეაქცია ჩემს განცხადებაზე ხო აბსოლუტურად არასწორი იყო. ანუ სინამდვილეში მე ხო იმას ვამტკიცებდი რომ საგარელს უფლება აქვს რომ ისაუბროს მეთქი. მიუხედავად იმისა ვინ უსმენს. მოდი ვიკამათოთ. ვიკამათოთ მაგას ვაკეთებ. მე თქვენ გითხარით ასეთი რაღაც. თქვენ თქვით რომ საგარელს უნდა კონდეს უფლება და მე გითხარით რომ საგარელი გავლენიანი ადამიანია თავის სფეროში და აქედან გამომდინარე მისი მოწოდება ანუ მას არ უნდა კონდეს უფლება თქვენი აზრით. არა, ტივაქსერობისკენ მისი მოწოდება ნეგატიურად იმოქმედებს ადამიანზე და ხვალ არ აიცრება თქვათ რომ 60 წელს გადაცილებული ადამიანი შეიძლება ანუ თქვენი აზრით საგარელს უნდა აუკრძალოთ? თქვენი აზრით საგარელს უნდა აუკრძალოთ? არა, Facebook-ი ამას ბლოკავს. არა, თქვენ ხო მითხარით ერთი წამი პოლიტიკოსი ხართ და მე მაინტერესებს რატომ მე მიშნები? ორივენი ვართ ადამიანები. ორივენი ვართ ადამიანები.
ადამიანები, გიორგი, თქვენს ნამე. სიტყვის თავისუფლება ძალიან კარგად ვიცით ორივემ რას ნიშნავს. თქვენ მითხარით რაღაცნაირად, რომ თქვენ რაღაცნაირად პატივცემთ თუ უსმენთ თუ ერკოვით ასტროლოგიას. ანუ რაღაცნაირად უფრო მეტი სიახლოვე გაქვთ იმ თემასთან, რომელზეც მესაუბრებოდით. კი. მე გითხარით, რომ მე ამ თემას არ ვიცნობ. არა თუ არ ვიცნობ, არამედ ანუ მიმაჩნია რაღაც ჯადოქრობას, რომელსაც მე არც კი ვაღიებ, არ მაინტერესებს. ანუ არანა ხომ აქვს ამის უფლება? ამ დროს ადამიან თქვენი ძახით, რომ ვიღაც ადამიანი გამოდის და ეს ადამიანი რომელ თემასთანაც მიმართებაში თქვენ უფრო ახლო ხართ და უფრო კომპეტენტურად გრძნობთ თავს, ამბობს რაღაცას, რომელიც ამ ადამიანს თქვენი აზრით არ უნდა მიეცეს საშუალება, რომ თქვა საჯაროდ. თქო ხო ეს ისაუბრეთ? არა, მე ვისაუბრე, რომ მან ისაუბრა თემაზე COVID-ის შესახებ. რომელიც გინდა თუ დააფიქსირა. დიახ, თქვენ და გამამდინაროთ, მან დააფიქსირა. თქვენ რა თქვით, რომ არ უნდა იზღუდებოდესო, მაგალითად მოვიყვანე მიშა ცაგარელი, რომელმაც არ უნდა იზღუდებოდეს, ხო და თქვენ ფიქრობთ, რომ მოხდა ეს ფაქტი ჩემ წინა გადაცემაში, თქო, მაგას ვიცი. დაიბლოკა ვიდეო. და ჩემი აზრით ეს არის ყველაზე ცუდი პრობლემა. სუ ეს იყო არ შეიძლება. კარგი, მაშინ ერთი კითხვა მაქვს. მედიამ უნდა განსაზღვროს თუ არა ის რაღაცა როგორ თქვა ის ნაკადი ინფორმაციის რაც ღირს ის თავისუფლების ასე ვთქვა ჩარჩოები ანუ აბსოლუტურად უნდა მოაშოროს და ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია გაუშვას ეთერში არა მაინტერესებს კი კი პასუხობ ჩემი აზრით ეგ არის თქვენი ვალდებულება რა არის ვალდებულება რომ მაგალითად არა მოდი სხვა თემაზე ბოროტ მოქმედიც რომ წახალისება მივცეთ ეთერში ერთი წამი ერთი ეგრე არ შეიძლება მე ვლაპარაკო მე ვარ თქვენი სტუმარი და მომეცეთ საშუალება რომ გითხრათ ანუ თქვენი ვალდებულება, უფლება კი არ მგონია, თქვენი ვალდებულება მგონია. აი ანტივაქსერები რო არსებობენ ამ ქვეყანაში და ბევრი ნახევარი მოსახლეობის აცრილი რო არის ამ მოსახლეობის, ხო? ანუ თქვენი ვალდებულება რო ამ ადამიანების წუხილები გაარკვიოთ და გამოიტანოთ სამსჯელოდ, ჩემი აზრით. არა მარტო თქვენი კონკრეტულად, ანუ ზოგადად მედიის თუ რამეს ანუ ამას დიდი პრობლემა ხო არა გვაქვს ამ წამს. პანდემია გვაქვს, რომლის გამოც მთელი ეკონომიკური შეზღუდვები გვაქვს, ხო? და თუ რამეზე უნდა ილაპარაკოთ, თუ რამე მართლა უნდა გაარჩიოთ. გინდა ცაგარელის დონეზე და ჩემი აზრით არა ცაგარელის დონეზე, არამედ ბევრად უფრო სხვა დონეზე. ანუ მე პარლამენტშიც იგივეს მოვუწოდებ, იმიდან რა ქვია, ჩემი ადგილი და ტრიბუნიდან თუ ასე შედეგ რომ მოდი შევქმნათ ადგილი, სადაც სერიოზულად შეიძლება ამ თემაზე ლაპარაკი. არა ცაგარელის დონეზე, არამედ მართლა სერიოზულად შეიძლება ლაპარაკი. და ჩემზე თქვენი ვალდებულება, რომ ეს ამბავი მართლა კომპეტენტურ ადამიანებთან, თუ სადმე არსებობენ ეს კომპეტენტური ადამიანები და არსებობენ ეს კომპეტენტური ადამიანები, სურვილის შემთხვევაში მოიძებნებიან და დარწმუნებულია თქვენი გადაცემების და ზოგადად რეიტინგი თქვენი იქნება ცაში იმასთან შედარებით ვიდრე ეხლა თუ ამ ადამიანების მართლა საინტერესო და ძალიან კარგად გვამეცადინებთ ეხლა მე გეტყვიდო ცაგარელის დონეზე ცინიკური ტონი გაქვთ როგორც არა რა ზაგავა მე სერიოზულად ვთქვა არა მართლა ცინიკური ტონი გაქვთ და ესეც თქვენი უფლება აქვს მე შემიძლია მქონდეს ცინიკური ტონი ასე თუ მივუდგებით მაგრამ ცაგარელის დონეზე არა ცაგარელის დონეზე არა მედიაში ერთ-ერთი სერიოზული ადგილი უჭირავს იგივე ასტროლოგიას ისე როგორც კულტურის გაშუქება სპორტს და კიდევ ბევრ ამას და ცაგარელი ამ შემთხვევაში არის მაგსფეროს წარმომადგენელი სხვა შორის ის ქიმიკოსია ბიოქიმიკოსია სერიოზული სპეციალისტია სხვა შორის ლექციებსაც კითხულობს უნივერსიტეტში მრავალი წელია და თქვენს ექიმი ხართ პროფესიით მაგრამ პოლიტიკაში ხართ ხო თქვენ სხვა რა გაქვთ დამთავრებული რაღაც ისეთი პროფესია ისიც ეგრეა რა და ასტროლოგია იმანაც ეგრე ისწავლოდა არა ცაგარელის დონეზე არ უნდა იხილებოდესო და კოვიდი არა რა თქმა უნდა ბატონო, ვახო, ყველაფერი მოქმედებს COVID-ზე. COVID-ი არის რომელმაც აბსოლუტურად ყველაფერი მოიცვა მსოფლიოში, ხო ეგრე? არა კაცო, შეიძლება ყველაფერი შეეხო. შეიძლება ბატონი ცაგარელი თუ სინამდვილეში სერიოზულად ამაზე დაიწყოს ლაპარაკს, როგორც რაღაცა სხვა სფეროს წარმომადგენელი, არა ასტროლოგი, მაშინ რა პრობლემაა? მაშინ ლაპარაკი. მან სამედიცინო კუთხით მიუდგა, თუმცა ასევე ეზოთერული კუთხითაც მიუდგა და შემდეგ საღიაზრის დონეზე მე გავიგე ცაგარელი, როგორც ცაგარელი, როგორც გაიგებდა ნებისმიერი ქართველი, რომელმაც იცის ვინ არის ცაგარელი. კი ბატონო, მაგრამ აი თქვა თქვენი მიმართულება გასაგები არის. ხა რაღაცა სხვაგან, საერთოდ სხვაგან მინდოდა გააცემა, მაგრამ არა უშავს პრინციპში, საინტერესო საუბარია. აი თქვენი მიმართულება გასაგებია გირჩის თქვენი აზრები გამოთქმული განცხადებები იქნება ეს თუ რა პერფორმანსის სახეს მისცემთ ამას
მოგწონს ჩვენს მედია საშუალებას და ვაშუქებთ ხოლმე ამას, ყოველთვის უთმობთ ხოლმე ეთერებს და საინტერესო არის ნამდვილად. ამიტომ მინდოდა მეთქვა, ანუ რა ფორმა უნდა ავირჩიოთ იმისათვის, რომ ყველანაირი ტიპის ინფორმაცია მოხვდეს მედიაში. თავი ეხლა პირდაპირ ვიტყვი, რომ Georgian Times-ი თავისუფალი მედია, ეხლა მე არანაირი შეზღუდვა არაზოს არ მქონია აქ, რომ ვინმე ჩამერთო ეთერში ნებისმიერ მხრიდან. და მაინტერესებს რა ფორმა უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ისა რა ქვია, თუნდაც იგივე Facebook-მა არ დაგიბლოკოს, მაგრამ ყველაფერი ილაპარაკო. აი მაგალითად პარლამენტის წევრები რომ მოიწვიოთ, რომლებსაც COVID-ზე აქვთ განსხვავებული აზრი. ასეთები მოიძებნებიან ოპოზიციის შიგნითაც, მაგალითად როდესაც ჩვენ ქონდა განსხვავებული აზრი, აი თუ გახსოვთ 2020-ის არჩევნების კამპანია სანამ დაიწყებოდა 19-ის ბოლოს, როდესაც COVID-ი გამოჩნდა. ჩვენ ვიყავით ერთადერთი პარტია, პოლიტიკური პარტია, რომელსაც ქონდა პოზიცია COVID-თან დაკავშირებით. ფაქტურად მთელი ოპოზიცია გადავიდა ქართული ოცნების პოზიციაზე, ანუ ხელისუფლების პოზიციაზე და ქართულ ოცნებას თხოვდა მეტს იმკაცრეს. ანუ თუ ქართული ოცნება არ მოდის ალაპარაკოთ, ოპოზიცია ხო შეიძლება რომ მოვიდეს და ამ თემაზე, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხია, ვიმსჯელოთ. თქვენ ხო იცით, რომ სხვას არავის ჩამოყალიბებული პოზიცია COVID-თან დაკავშირებით, გარდა გირჩისა არა აქვს. ანუ განსხვავებული. თან ისეთი, რომელიც არ შეცვლილა ბოლო 2 წლის განმავლობაში. ანუ ერთნაირი პოზიცია გვაქვს, უბრალოდ ინფორმაციით და მონაცემებით შეივსო ეს პოზიცია. და ჩვენ მზად ვართ რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. გაიმეორეთ კიდე თქვენ პოზიციის შესახებ რომ აყურებელს შევასწროთ. ჩვენი პოზიცია არის ძალიან ასე ვთქვათ მარტივი. ეს ვირუსები ზოგადად ადამიანებისთვის არის ძალიან ბუნებრივი პრობლემა, მაგრამ ჩვენ ახლა გავიგეთ რაც არის, ანუ შეიძლება პირველ დღეებში არ ვიცოდით, მაგრამ უკვე მონაცემებით აკროვდა და ნებისმიერი შეზღუდვა რომელსაც ახლა ხელისუფლება აწესებს ამ ვირუსის ვითომ საწინააღმდეგოდ ფაქტობრივად არის კონტრპროდუქტიული. უფრო მეტი სიცოცხლე გვიჯდება ადამიანების მეტი სიცოცხლე გვიჯდება. ვიდრე ჩვენ რო გავაგრძელოთ ჩვეულებრივი ცხოვრება და ეს არ არის მარტო გირჩის პოზიცია. ეს არის მაგალითად დაახლოებით ამ პოზიციით იცხოვრა ეს წლები შვედეთმა. ეს პოზიცია როგორც ალტერნატიული პოზიცია ჩამოაყალიბა ჰარვარდის, კემბრიჯის და ოქსფორდის უნივერსიტეტების ეპიდემიოლოგებმა, რომელსაც 60,000 ექიმმა მსოფლიოში მოაწერა ხელი, რომელიც ეწინააღმდეგება ეს მეინსტრიმულ პოზიციას. მაგრამ აქ რას ამბობს, რომ მოდი დავიცვათ ის ადამიანები, ვისაც ყველაზე მეტად საფრთხე ემუქრება. ესენი არიან ასაკიანი ადამიანები ჯანმრთელობის პრობლემებით და ყველა დანარჩენმა ვიმუშაოთ რამდენიც შეგვიძლია მაქსიმალური, რომ ამ ადამიანებს მივხედოთ. აი ეს არის პოზიცია, რომ მოდი ყველამ ვიმუშაოთ და რომ დავეხმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც ამ პანდემიის დროს ყველაზე მეტი რისკი აქვს პრობლემის. შვედეთის სახელმწიფო მოახერხა ეს, ხო? შვედეთმა ფაქტობრივად ამ რეჟიმში გაიარა უზარმაზარი კრიტიკის, რა ვიცი, ქარცელში და ასე შემდეგ. ხო, აკრძალა რეგულაციები ერთი. ხო, ანუ არ აკრძალა, მოკლედ, ის შეზღუდვები, რომელიც დააწესა ფაქტობრივად მის გარშემო თელმა. ხო, ანუ რეგულაციები აკრძალა, ხო? ანუ არ დააწესა, აკრძალა. ხო, აკრძალა. ხო, და ჩვენ თუ შვედეთმა ეს მოახერხა, რომელიც მართლა ჩვენზე 15-ჯერ მდიდარია, ხო? ჩვენ ამის ფუფუნება ფიზიკურად არ გაგვაჩნია. ეს არის ჩვენი პოზიცია მარტივ. კი ბატონო, რეკლამის დროა გადაცემაში. მე მინდა რომ კიდე დავბრუნდე ბატონო ახოსთან და ერთი მთავარი შეკითხვა დავუსვა მას როგორც ოპოზიციონერს პოლიტიკაზე და შემდეგ გიორგი ფხაკაძე შემოგვერთდება ორ წუთში დაგიბრუნდებით. ეს გადაცემა ლაივ კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. რადიო Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბატონ ახო მეგრელიშვილია ჩვენი სტუმარი და ბატონ გიორგი ფხაკაძე შემოგვირთება რამდენიმე წამში ბოლო კითხვა დამჭა ბატონ ახოსთან და ახლა ვეუბნებოდი რომ ახლა შეიძლება წამყვანი ხარ გადაცემს დასვი შეკითხვა დაელოდე პასუხს მე ჩაიკითხე და ეს არის ჩემ პროფესიის უმაგას ვაკეთებ მაგრამ ასეთ გადაცემაში თავს უფლებას ვაძლევ დიალოგში შევიდე ბატონ ახო და იმედი არ გაწყენინე წერა ესე იგი მე ერთი მთავარი კითხვა მაქვს თქვენთან პანდემიაზე ვილაპარაკეთ და ახლა პოლიტიკურ პანდემიას შევეხოთ რა ეშველება ქართულ პოლიტიკურ პანდემიას, მაშინ როდესაც ოპოზიცია ბოიკოტირებს, ოპოზიცია შედის მერე პარლამენტში, ოპოზიცია ვერ ამარცხებს ხელისუფლებას და ოპოზიცია ნაწილს სასამართლოში აქვს საქმე. აი შეიძლება რომ 2022 წელი დაიწყო და მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია. რას ელოდებით წელს და ფიქრობთ თუ არა იმას, რომ ოცნების ხელისუფლება, რომელმაც უკვე მერამდენე მესამე ვადაზე წავიდა,
реалурат ам оппозициас ар შეუძლია миси дамарцхება уахлоэс периодчи ара э ситуация ари фактобрет боло 9 цлис гамалобаши уцвлели ра ну рагацнерат рагац гакинул мдгомареоба ну эс михаил саакашвилис чамосло чвени позиция албат ицит ну албат кульминация ай ам поляризациис да вткват შეუძლებელი гоня ро 2022 цели игиве режимში გაგრძელდეს ჩვენი აზრით რაღაც უნდა შეიცვალოს და თქვენს კითხვაზე ჩვენ რა შეგვიძლია ამ სიტუაციაში გავაკეთოთ ერთადერთი შეგვიძლია რომ ჩვენ გავძლიათ ეს ანუ ფაქტობრივად ჩვენ ვიზრუნოთ შემდეგ არჩევნებზე და მოვემზადოთ კარგად შემდეგი არჩევნები. აი თქვენი აზრით დარჩა რაიმე ელექტორატი პოლიტიკური რომელშიც აი რომელიც არ არის დაკავებული. თქვათ დარწმუნებული ვარ, ანუ ჩემი აზრით, აი თქვათ მიხეილ სააკაშვილის და ქართული ოცნების ელექტორატი, ანუ ჯამში არის ერთი თემის გარშემო შეგროვილი ადამიანები. ისინი ერთმანეთისგან პოლიტიკური შეხედულებებითაც კი არ განსხვავდება, ანუ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლები ერთმანეთისგან პოლიტიკური შეხედულებებითაც კი არ განსხვავდებიან. ისინი განსხვავდებიან ლიდერის შესახებ გემოვნებით. ანუ მართლა ეს მდგომარეობა ქარიზმა. ანუ ერთ მოწონს სხვადასხვანაირი ქარიზმა. სხვადასხვანაირი ლიდერი მოწონს, ნუ ნატელს მოწონს ბიძინაევანიშვილი, შედარებით ნაკლებად. ისე დაგიკავშირებიათ ეს ოდესმე წარსულთან, აი მაგალითად იგივე თუნდაც შევარნაძის პოლიტიკა ზვიად გამსახურდია ეს პოლიტიკა. აი რამე პარალელები თუ დაგინახავთ? აი ეს რაღაცა ქარიზმატულობის და რადიკალიზმის კუთხე. არა, მე ადამიანური ნატელს ნაკლებად მიქცევა ყურადღება, უბრალოდ საბოლოო ჯამში პოლიტიკა, ემსგავსება ერთმანეთს ძალიან. აი მაგალითად რასაც ახლა ქართული ოცნება აკეთებს და ზუსტად იგივე საკეთებს ნაციონალური მოძრაობა თავისი ან იმ შეცდომებს უშვებს და ისე მოქმედებს ასე. აქედან გამომდინარე რატო უყვებოდი ამას გიორგი, რომ ჩემი აზრით თუ ეს პოლარიზაცია დასრულდება, ანუ პოლიტიკური ველი ძალიან მნიშვნელოვნად გადანაწილდება. ანუ თუ ადამიანები დაინახავენ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის, ხო, ზუსტად მაგაშია საქმე, როგორ უნდა დასრულდეს. ანუ ეს თამაში ვეღარ უნდა გაგრძელდეს, რა თამაშიც ეს ბოლო 9 წლის განმავლობაში მიდის. და თუ აი ეს გამოჩნდება, რომ ეს თამაში ვეღარ გრძელდება, მან რაღაც ფორმა უნდა შეიცვალოს და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ შემდეგი არჩევნებისთვის რადიკალურად უფრო განსხვავებული პოლიტიკური სურათი უნდა მივიღოთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პასუხია. 9:30 საათი გავატარეთ კამაჩში, მაგრამ ეგეც სასიამოვნო იყო და ბატონი გიორგი ფხაკაძე შემოგვერთდება. მე რამაცებას გისურვებ. თუ გნებავთ არჩიც სტუდიაში, თუ გნებავთ გაგაცილებთ. როგორც გნებავთ, რა, იმიტომ რომ ბატონი გიორგი მართლა საინტერესო რამებს იტყვის და ისე არა, კარგად ზანდებოდეთ, მადლობა. კარგად ზანდებოდეთ, გირჩის ლიდერი ვახო მეგრელიშვილი იყო სტუმრად ჩემს გადაცემაში და დიდი მადლობა მას სტუმრობისთვის და ასევე დიდი მადლობა ბატონ გიორგის, რომელიც ჯენევიდან გვერდდება პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, მე ხლა თვალს ვადევნებდი თქვენს სტატუსებს და ძალიან საინტერესოდ და ძალიან ასე ვთქვათ თემატურად გაქვთ ჩამოწერილი კონკრეტულად ომიკრონის შესახებ, სიახლეები თუ ასე შემდეგ. და ამბობთ იმასაც, რომ ყველაზე ეფექტური ვაქცინები რომელია და ასე შემდეგ და რომ რაღაცა პლატფორმა შეიმუშავეთ, ყველა შევთავაზეო, გავაკეთე აკრედიტაცია, უწყვეტი სამედიცინო განათლებაო და ვინ ამყვაო ენდოკრინოლოგის ასოციაციის გარდაო, ფაქტურად არც ერთმა სამედიცინო ასოციაციამ არ ამიბა მხარი და ასე შემდეგ. მოდი უფრო საინტერესოდ და დეტალურად ვისაუბროთ, ჩვენ რა მდგომარეობა გვაქვს დღეს, თქვენ აკვირდებით ამას ევროპიდან და ყოველ დღე თქვენი განგაში ზარი მესმის ხოლმე მე პირადად. ომიკრონი უკვე 60%-იაო ამირან გამყრელიძემ თქვა დადასტურებული შემთხვევებიდან. გუშინ წინ იყო მგონი 30 უცბად გაორმაგდა, ანუ ავიცი შეიძლება 100%-მდე ავიდეს ომიკრონი. გითხარით რამე? რა უნდა გითხრა? ნუ პირველში გიორგი გილოცავ ოჯახში მომატებას, რაც თავარია, ძალიან კარგი ამბავია, მართლა გამიხარდა. ჩამწლობას გისურვებ, აი თავარი არის ჯანმრთელობა ოჯახში და სიფრთხილე, სიფრთხილე, სიფრთხილე. რაც შეეხება სიახლეებს, რაცა გვაქვს, ამიტომ დავიწყე რომ სიფრთხილიდან რომ სამწუხაროდ განგაში ზარები მე დავიწყე საუბარი მაგაზე კიდე როცა ვიყავი საქართველოში ოქტომბერში, ოქტომბრის ბოლოს პერიოდში, ნოემბერში როცა წამოვედი მოთხა ხალხო, ძიმე სიტუაცია გვექნება ზამთარს, იანვრისთვის მოვემზადოთ, ვინ მოგისმინა? არავინ. და აი ეს მე ვამბობ განგაში ზას, ვამბობ რომ ეს იქნება, ეს იქნება, ეს იქნება. Ну, ჯერ არის ტენდენცია ქართულ მედიაში თუ ზოგადად ლანძღავენ, თათხავენ, ну, წყევლას და გინებას არ მაკლდება და საბოლოო ჯამში ის ხალხი ვის წყევლის მაგინებს და არ მეთანხმებია, მე საბოლოოდ როგორ თითიყუშებივით, მე იმეორება, რასაც მე ვამბობ. იგივე მაგალითად სახელმწიფო ინსტიტუტები, როცა მე ვამბობდი რომ ომიკრონი ქვეყანაში არის,
ჯიუტას ამბობენ, არა, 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 არ არის საშიში, ესა ჩოლები გრიპი არისო. ახლა გრიპი არისო, მე ვიღაცები ლაპარაკობდე, რომ ომიკრონი არისო, ეპიდემიის დასასრულიო. დასასრული არის თუ დასაწყისი არის, ეს კიდე საკითხავი არის. დელტა კრონი მართალია, რომ დელტა კრონი თუ არსებობს, ანუ ესე იგი ომიკრონი და დელტა შეეკრნენ ერთმანეთს და გამოგვეხადეს. დელტა კრონის გვექნება კვარტატ კრონის იქნება, რა ვიცი, ყველაფერი უბედურება კრონი გვეყოლება. მთელი უბედურება არის, იცით რომ. იცი რა მითხარით, ბატონო გიორგი, მე არ ვიცი ამაზე ოდესმე დაუსვამთ ალბათ შეკითხვა და შეიძლება პრიმიტიულად მოგეჩვენო და პასუხიც გაგიციათ, მაგრამ მე არაზოს არ მეკითხავს თქვენთვის. არის ეს მრავალწლიანი ომი მსოფლიოში, თუ რა ხდება ბიოლოგიური ომია საბოლოოდ, აი როგორც ადამიანმა, მედიკოსმა, სერიოზულმა, გავლენიანმა, ამაზე როცა ფიქრობთ, რა დასკვნებამდე მიდიხართ? რა არის ეს ვირუსი? ანუ ჩვეულებრივი გზას გადის, როგორც ნებისმიერი პანდემიის დროს ნებისმიერი ვირუსი გადიოდა გზას. და 21 საუკუნეში მას ფაქტიურად ვაქცინაც ვეღარ ერევა, იმიტომ რომ ევროპაში ძალიან სერიოზული ამბავია ახლა. კიდე არა. ორივე მხარეა, ერთი საიდან წამოვიდა ვირუსი ჩვენ ბოლომდე მაინც არ ვიცით. არის ბევრი თეორიები, რამოდენიმე თეორია. აი მე თეორია ეჭვი მაინტერესებს თქვენი, აი ადამიანური გონივრული ეჭვი რა ზე გაქვთ? მე მაინც მჯერას უყოვდის, რომ ადამიანის სისულელეს საზღვარი არ აქვს და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო დაუდევრობა და ადამიანური შეცდომა და ჩვეულებრივი ადამიანური სისულელე. მაგრამ ბევრი რაღაცაა ეს სისულელე რა. ანუ შეცდომა გააკეთა ვიღაცა, ვიღაცას რაღაცა შეეშალა თავის დროზე, მაგრამ ფაქტი არის, რომ ის რომ უხანდა წამოვიდა, ის რომ ღამურები იყო გარეული და ის რომ ერთი ადამიანი დაინფიცირდა იმ ერთი ადამიანი და წამოვიდა ყველაფერი, ეს ფაქტია. მაგრამ ეს უკვე წარსულია და ჩვენ ახლა წასვლა ვეღარ შეძლებთ. ახლა ხსაუბარი მომავალზე. იმის მერე რაც ჯინი გამოიპარა თავის ბოთლიდან, მოდი ასე ვთქვა, ხო? უკვე პრაქტიკულად ეს ვირუსი გახდა უკონტროლო. ფაქტი არის ის, რომ ჩვენ ნუ ჯინი თუ ბოთლიდან გამოიპარა, დიდი შანსია, რომ ჯინი ვიღაცამ გამოაპარა. ეს უკვე საინტერესო იყო, რაც თქვით მართლა. არა მგონი, არა, არა, მე მგონი, რომ ახლა კიდე შეგვიძლია დაუშვათ ეს. ამხელა მსოფლიო, ამხელა მსოფლიოში ვერავინ ვერ ამტკიცებს, რომ ვირუსი არის ნამდვილად კონკრეტულად ბუნებრივად გაჩენილი და შემდეგ მუტაციას განიცდის და ასე შემდეგ და ანუ ვერც იმას დაგვიმტკიცებენ, როგორც თქვენ თქვით, კიც და არაცო შემიძლია გიპასუხოთ. ვერც იმას დაგვიმტკიცებენ, რომ ეს ვირუსი არ არის ისა, რა ქვია, რაღაცა მოფიქრებული პროექტი, რომელიც ბევრამეს ითვალისწინებდა თურმე. ხო, აი აქ მინდა ცოტა შევასწორო თქვენი მოსაზრებით, რომ მე მოსახლეობა არასოდეს გაიგებს ის, რომ ვირუსი წამოვიდა ვუხანიდან, ის ვირუსი, რომ ღამურების ამბავი არის, ღამურები რომ იყო გარეული და სავარაუდოდ ლაბორატორია რომ იყო გარეული ვუხანურის, მაგას ორი აზრი არ არსებობს, ამაში ყველა თანხდებით მაგაზე. ღამურები გარეული რომ იყვნენ. ანუ გარეულები თან ორი ღამურა იყო და ეს ორივე ღამური იყო სხვადასხვა 1000 კილომეტრი დაშორებით ვუხანიდან ცხოვრობდნენ ამას ღამურები. ნუ ახლა ეს დეტალებია, მაგრამ ფაქტი არის ერთი. ფაქტი არის ის, რომ ვირუს, ხო, გამოძიება კიდე ეს მიმდინარეობს და სხვადასხვა არ არის დასრულებული გამოძიება და მე უკვე რასაც უყურებ, მე მგონი ჩვენ პასუხს ვერ მივიღეთ, მაგრამ ეს არის ის ისტორიული მომენტი. ჩვენ ახლა უყურებთ დღეს რა ხდება და მე უფრო მაინტერესებს საქართველოს რა ხდება, ვიდრე რა ხდება ვუხანში, სიმართლე რომ გითხრა, და რეალობა ის არის, რომ ვირუსი მუტირებს და მუტირებს ძალიან აქტიურად და იმას აქვს უკვე რამოდენიმე 1000 სხვადასხვა ტიპის მუტაცია, რომელიც სამწუხაროდ არის გავრცელებული სხვადასხვა კონტინენტზე, არის სხვადასხვა ტიპის მუტაცია. ანუ ყველა მუტაცია ვერ ხდება დომინანტი, როგორც ჩანს, ხო? აი მაგალითად, როგორც ომიკრონია, როგორც დელტა იყო და ასე შემდეგ. ზოგი ხდება მაგალითად, ყველა გახსოვთ, აი მუზე იყო, გადარეულები იყო, ხახო პერუდან რო წამოვიდა, ხო, სამხრეთ ამერიკიდან. მე ეს შეჩერდა, იყო დელტა ვარიანტი, იყო ალფა, ბეტა და ასე შემდეგ და ჩვენ კიდე ასეთი იგვეყოლება ძალიან ბევრი სხვადასხვა მუტაცია და მიზეზი არის ძალიან მარტივი. რაც უფრო ბევრი ადამიანი იქნება ინფიცირებული, მით უფრო ბევრი იქნება მუტაცია, მით უფრო ბევრი იქნება ცვლილებები და მით უფრო ბევრი ახალი ვარიანტი. ეს არის ბიოლოგიის წესი. მაგრამ ისიც უნდა შევთანხმდეთ, რომ ამ ბოლო დროს ჩვენ ვხედავთ, რომ ვირუსი ადაპტირებას აკეთებს ადამიანზე. ხა ვირუსიც არის სოციალური ორგანიზმი. იმასაც ახლა პრაქტიკულად იმას უნდა გადარჩენა. ხო, ის ფიქრობს თავის გადარჩენაზე. მაგალითად, ვირუსი, რომელიც ერთი პერიოდი იყო გავრცელებული სამხრეთ ინდოეთში, ანდრაპრადეში, ის იყო ძალიან მომაკვდებელი, პრაქტიკულად ადამიანები კვდებოდა 2-3 დღეში ინფიცირებიდან. ის ვირუსი ვერ გავრცელდა, რატო ვერ გავრცელდა? იმიტომ რომ პრაქტიკულად ის კლავდა, ვის იყო ინფიცირებული და პრაქტიკულად
ამ მუტაცია ეს მუტაცია პრაქტიკულად თავისი თავი მოკლა. ანუ ვირუსის ფიქროს ადაპტაციას და სხვადასხვა ის აი ეს დელტა კრონზე იყო საუბარი, ნუ კიპროსი და საუბარი იყო, რამოდენი მეცნიერი ამბობდა რომ იქ შესაძლებელი ლაბორატორიის შეცნობა იყო, მაგრამ უკვე საბერძნეთშიც უკაცრავა ისრაელშიც კი ამოტივტივდა ეს დელტა კრონი, ნუ მოკლედ მთელი ამბავი რა არის ისეთ რომ მუტაციები იქნება და მოდი გვახსოვდეს არ აქვს შეიძლება რომელი კრონი არის. თავარი ეს არის კორონავირუსი. კორონავირუსი არის ვერაგი და ჩვენ უნდა უყუროთ რეალობას და კორონავირუსი არ საპირეს წასვლას და კორონავირუსი იქნება სანამდე ჩვენს იყოს, სანამ ჩვენ ერთად როგორც კაცობრიობა არ მივიღოთ გადაწყვეტილებას რომ ჩვენ მოვარჯულოთ ეს ვირუსი, როგორც ჩვენ მოვარჯულოთ ბუნება, მოვარჯულოთ დავით ცხოველები, ავაშენებთ უშველებელ ქალაქებს. მაგრამ სანამ ჩვენ კი არა ძალიან ცუდი რამეები ჩავიდინეთ, მოდი ვაღიაროთ. ხო, ნუ ეს ახლა მაგათი ბუნება არ არის, ჩვენ შევჭამეთ ბუნება, დავანაგვიანეთ, დედა ვუტირეთ ყველაფერს დედამიწაზე და ახლა ვებძვით ამ ვირუსს დავზდებთ. უბრალოდ რა არის, იცით? არა, ნუ ხა ამ აქ თემაზე თუ წავალთ, მართლა ძალიან საინტერესო თემაა. ზოგადად ადამიანი და დედამიწა, მაგრამ და მივესალმები ყველა იმ ჰოლივუდის ვარსკვლავს თუნდაც, რომლებიც დიდ პროპაგანდას ახდენენ იმისათვის, რომ დედამიწაზე შემცირდეს რაღაცა ხელოვნური, ასე ვთქვათ, ვნებები და რაღაცა დავიდეთ ბუნებრიობამდე და პატივიცემთ ჩვენს დედაბუნებას, მაგრამ აი ამ ბრძოლაში, რასაც თქვენ უყურებთ ამდენი 2 წელია უკვე, ხო? Ну, 2 წელი წელი გახდა უკვე. აი ამ ბრძოლაში ჩვენ აი ვეჯახებით, მოდის ახალი ვირუსი, წარმოვიდგინოთ ომში გავარ ჯარისკაცები და აი ტყუიასავით მოდის ახალი ვირუსი და იმ მომენტში რაღაცა შეერაღებულები ამას ვებრძვით ან პირბადით ან იმით ანამით. მაგრამ აი ცოტა გლობალურად რომ შევხედოთ, აი გავიდეთ ხა იმისავით, რა ქვია, ის კამერა რო დაფრინავს, რა ქვია იმ კამერას, დრონივით ცოტა მასშტაბურად რო გადახედოთ ზემოდან, ანუ რა ინტენსივობაც დაფიქსირდა 2 წელიწადში? არის რაიმე დასკვნა? ზოგადად რამდენ ხანს გაგრძელდება? ერთია ვაქცინები შემაკავებელი, რომელიც ნახეთ ხო როგორ მუშაობს, უკვე ერთი წელია ხო დაახლოებით ვუყურებთ როგორ მუშაობს და მეტია ვაქცინები. აი რა დასკვნა გამოიტანეთ თქვენ? გასაგებია საქართველოსში რაზე არის განგაში ასატეხი და როგორ უნდა დაიგეგმოს ბევრი რამ, გასაგებია. მე ძალიან ზოგადად და გლობალურად მინდა რომ იპასუხოთ. რა სურათს ხედავს გიორგი ფხაკაძე პანდემიის სვლელობისას? აი რა რამდენ ხანს უნდა გაგრძელდეს აი ეს ტალღები? არავინ არ იცის, არც მე არ ვიცი. რო გითხათ რომ ეს დამთავრდება 6 თვეში, როგორც ჩემი კოლეგები ამბობენ, რომ დასაწყისის თუ დასასრულის დასაწყისია. ნუ ამ ესე ზღაპრებს აი თქვა, ჯერას ზღაპრები. არა, 6 თვეში არც დაი მეც არ დავიჯერებ ხა რომ მითხრას. ხო, ნუ ხა ზღაპარი არის. მოდი ასე ვთქვა, რეალობა არის ის რომ ჩვენ ცხოვრობ გლობალურ პერიოდში, როცა ადამიანი შეიძლება იყოს დღეს ჯოჰანესბურგში, ხვალ ნიუ-იორკში და ზეკ ტოკიოში. ანუ პრაქტიკულად კი პანდემიის პერიოდშიც კი პრაქტიკულად აეროპორტები ღია არის, ადამიანები მაინც დადიან, გარცელება მაინც არის და იქნება. აქ საუბარია რომ როგორ შეიძლება ჩვენ წავიდეთ წინ და ნახოთ რეალობას. ჩვენ ვიცით რა არის შეერეღება და პრაქტიკულად მდიდარი ქვეყნები, მოდი ვაღიარო ძალიან პირდაპირ რა, მდიდარ ქვეყნებს აქვთ რაღაც დასაკარგი, ღარი ქვეყანას ბევრი რაღაც დასაკარგი არ აქვთ. შეხედათ მდიდარი ქვეყნები რას აკეთებენ. მდიდარი ქვეყნები უყურებენ, გამოსავალი არის ვაქცინა, არ იმუშავა 2 დოზა, მესამე დოზა. მესამე დოზა არ იმუშავებს, მეოთხე დოზა იქნება, მეხუთე, მეათე, მეთორმეტე, რა მნიშვნელობა, მაგრამ ეს არის იარაღი, რომელსაც უნდა ვებრძოლოთ და ჩვენ ხედავთ, რომ მუშაობს ეს იარაღი. ახლა ვისაც არ უნდა მაგის გაგება და მოდი ასე ვთქვა, განათლებას გააჩნია, მაგრამ ზოგი ადამიანია, მე რო გადახედოთ ჩემ კომენტარებს, ზოგი ესეთი ადამიანი იმას არაფერი არ ეშულება. მართლა გეუბნები, ნუ განათლების დონე ცალკეა და გაგების დონე და მეორე და ადამიანების შიში გადასულია კიდე რაღაც უაზრობას და ჩვენ ვიღებთ იმ შედეგსაც არის. თქვენ გონია ევროპაშია ყველა განათლებული ადამიანი და ყველაზე ჭკვიანი, კარგი, ეგრეც არ არის, ხო? ანუ ყველგან ერთნაირი ადამიანი არის ადამიანი. ზოგი უფრო ჭკვიანია, ზოგი უფრო არაჭკვიანი, ზოგს უყვარს ჭკვიანი და ზოგს არ უყვარს. აი, ვაქცინები. ვაქცინებზე ისე არ გაიგოთ, რომ ვაქცინაზე ვთქვი, რომ კი ნახეთ რა შედეგი გამოიღო. მე ვგულისხმობ, რომ ვაქცინაში ჩართულობა არ იყო 100%-იანი და თითქოს ორად გაიყო საზოგადოება და ამან დახია უკან ძალიან ბევრი რამ და ალბათ ეს ასე გაგრძელდება. შეხედეთ, აი ახლა წინა მსმენელს უსმენდი, საქართველოს არის გახლეჩილი, შეხედეთ, არის
ორი პოლიტიკური პარტია და კიდე არის სხვა პოლიტიკური პარტია, რომელიც ცდილობენ რაღაცა გააკეთონ. რეალობაში ჩვენი საზოგადოება არის გახლეჩილი და მე ანალიზი გავაკეთე ელემენტარად, აი როცა არიან ანტივაქცერები ადამიანები, ხო ლანძღავენ, თათხავენ და მე შევდივარ მაგათ Facebook-ზე და უყურებ, რაზე აი კომენტარებს აკეთებ და მე აი პროფილიც მაქვს, ხო და შეიძლება ახლა არ მინდა საჯაროდ ვილაპარაკო, თორემ მერის პოლიტიკური პარტიები დამესევია. იმიტომ რომ მე უყურებ, რომ ზოგიერთი პოლიტიკური პარტიის მიმდევრები არიან გაქანებული ანტივაქსერები და სინამდვილეში ისინი ანტივაქსერები კი არ არიან, ეს არის პროტესტი, ანუ ეს არის პროტესტის ერთ-ერთი გამოხატვა, რომ ისინი ეწინააღმდეგებიან მთავრობას, ეწინააღმდეგებიან ესტაბლიშმენტს, არა მარტო საქართველოს ევროპაში. არა პოლიტიკური ისა ელექტორატი უნდა დაიჭირონ, რომელიც ანტივაქსერია და რომ მომავალში ხმამისცეს, მეტი არაფერი გაძლიერება. შეხედეთ ამერიკაში, როგორც ახლა შეხედეთ ყველა იმ შტატებში, სადაც არის ყველა დიდი პრობლემა ამერიკაში, სადაც ეს არის რესპუბლიკური შტატები, რომელიც ძალიან კონსერვატულად არიან და არ იცლებენ და იქა ყველაზე და აფეთქება ომიკრონის. დემოკრატიულ შტატებში უფრო ნაკლები. ანუ ეს არის როგორც აი წითელი და უქმნიან რეალურად ჩვენს მომავალს. სინამდვილეში გამოსავალი სხვათაშორის ძალიან მარტივი არის. შეხედეთ ჩვენ თავიდან არ ვიცოდით რა მუშაობ და რა არ მუშაობ და ეხლა რა ვიცით და მართლა კარგი ამბავი, ახლა მე მოდი კაი რაღაცაზე ვილაპარაკოთ. რა ვიცით ჩვენ? აი რა ვისწავლეთ ძალიან კარგი. პირველ რიგში ჩვენ ვისწავლეთ, რომ ვაქცინაციები, ძლიერი ვაქცინები მუშაობა და დღევანდელ დღეს სამწუხაროდ საქართველოში არ არის ეს ვაქცინა, ყველაზე ეფექტური ვაქცინა არის მოდერნას ვაქცინა. მოდერნას მერე მოდის Pfizer. ეს არის ორი ვაქცინა, რომელიც ყველაზე ეფექტური არის სოფლიოში და ეს არის ფაქტი, უკვე არაერთი 1000 კვლევა ჩატარებული. აი ომიკრონს ერთი ეს კითხვა მაქვს და ძალიან მოკლედ თუ მიპასუხებთ და თავარი სათქმელი დღევანდელი ციტკმება. ომიკრონს ანუ ომიკრონზე თქვა ამირან გამ ყელძემ რო თავარი დარტყმაო არისო მესამე ანუ ბუსტერ დოზაო ვისაც ეკუთვნის დროზე გაიკეთეთო იმიტომ რომ ომიკრონს ამარცხებსო და მართალია ეს ამბავი თქვენი კი აბსოლუტურად მართალია და ბუსტერი უნდა იყოს მხოლოდ ხოლმე ან ფაიზერი ან მოდერნა ესეც უნდა იყოს აქ უნდა დავამატო ბატონი ამირანი სუ ავიწყდება იმიტომ რომ არ ვიცი მას ჩინური ვაქცინების პროპაგანდას უკეთებს რომელიც არაეფექტური არის ჩვენ გვახსოვდეს რომ ყველაზე ეფექტური არის ეხლა booster doza, booster dozidan 1 კვირის შემდეგ ეფექტი მუშაობს და დაახლოებით 70-დან 90%-მდე არის ეფექტური, ანუ ადამიანი არ დაინფიცირდება და ის დაახლოებით 10 თუ 20 ადამიანი, ვინც შეიძლება დაინფიცირდეს, ის 10 თუ 20 ადამიანი იმ ადამიანებიდან 70% საავადმყოფოში არ მოხდება და ერთადერთი და შანსი სიკვდილობა ის არის მხოლოდ და მხოლოდ 1% აცილებში, რაც ძალიან დიდი ამბავია და მეორე მომენტი, რაც კარგი და ცუდი ამბავი მაქვს, ის რომ სამეცნიერო პირბადები კიდევ რჩება ყველაზე ეფექტურად და აი აქ კიდევ ვთქვა, რეკლამას უკეთებ, აი ასეთი ტიპის პირბადეს, რომელიც კი FFP2 ან N35, აი ყველანაირი გონი ჩვენთანაც იყიდება თუ არ ვწდები. კი, ანუ სამწუხაროდ ახლა უნდა გვაშუნგათ ახლა ორი ტიპი სამეცნიერო პირბადე, თუ ქუჩაში ხარ და ასე ვთქვათ არა ხართ ადამიანებთან კონტაქტში, შეიძლება გამოიყენოთ ის ჩოლებრი ფხაკაძის პირბადე, რომელიც არის 15-20 თეთრი, მაგრამ თუ ადამიანები აქვს შეხება ანუ დახურულ სივრცეში, მაგალითად ტრანსპორტში და ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა გამოიყენოს. ანუ ეს პირბადე იცავს 100%-ით? დიახ, ანუ უნდა გამოიყენოს ეს პირბადე. მადლობა, დიდი მადლობა, სხვაჩორის გირჩის სევრმა ეხწეგან მითხრა, რომ პირბადეო არ იცავსო, ხო იცითო, უკვე დადგენილიაო და რაღაცა ანტირეკლამა გაუკეთე. ხო და აი ზუსტად მადლობა, დიდი ბატონო გიორგი. ყველა პოლიტიკურ პარტიებს ურჩევთ, რომ პირბადეები გაიკეთონ, იმიტომ რომ მე მინდა, რომ საქართველოში იყოს პოლიტიკური მართვა. თავი შეიკავონ ანუ კომენტირებისას, როდესაც ხალხს ეუბნებიან, რომ კორონავირუსი არფერი არ არის. ლობარ რაც არიციან ჯობი არ მოგეთხოთ თორემ მაგათაც დავესწრები. მადლობა რომ ჩამერთეთ, ძალიან საინტერესო ჩართვა იყო. ეს პირბადე გამოიყენეთ, ეს პირბადე გამოიყენეთ. მადლობა, ძალიან საინტერესო ჩართვა იყო და დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. საინფორმაციო გამოშვების დრო დგება Georgian Times ეთერში, მე კი მომდევნო სამშაბათს დაგიბრუნდებით ზუსტად 17 საათსა და 10 წუთზე გააცემით live კომენტარი დროებით. ეს გადაცემა live კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. Radio Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში.